ეს ადამიანები ვეტერანები არიან. Ხალხი, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. Მაგრამ ისე მოხდა, რომ ომწაგებული ქვეყანა მათ უფლებებზე არ ზრუნავს. Რატომ გარიყა პოლიტიკურმა ელიტამ? Რა აწუხებთ, რა სტკივართ და როგორია ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში? Telecompania Iberia's eterși, Ixonis Trua, Mevanovar, Paulia Șuli, da, oricuriani, pauzi și amdec, pilda prieterși, Țarmu Gitgent, veteran ta, Hmas. Moclet, da, uite, scot, sau bari. Da, hobit, sami cu iris, inșele berti, tu sina, scot, veterane, bișim și lobit, scot, șoli, ce-am gândit, dar om, gau, câte bine, escada cema, gmirta mă vedi, dar magra, mamin, dima, așe, guit, scoheli, șele bagat, suem, bule, am tot, gata, scot, petro, șemosul, avit, haiam, șenobis, foie, și da, este simbolul ăsta, este robet, era nepsarga, ucrame, este oficii, sada celeba, șefui de timp, șelot, că e la bară, cot, când probleme. Mogle, tako, te ești tu, sina, sam, curisin, tu, când akcija, konda, čim și lobdit, mirta moj danze. Ta vidan, vei tu ima strom, ama s argamo ucovia, sa zoga de obis, didi, ura treba. Da, arts media, da, interese, bula, didat, hot, ar ce-au trăit, este fragmentul gașukebe. Mogle, ras ხოვდით რატოშიმ შლობით ეს პირველი შემთხვევა არისო როცა და თქვენ აპროტესტებით რა საპროტესტებით და რა არის თქვენი პრობლემა და საერთოდ რატომ გაგრიყათ პოლიტიკურმა ელიტამ მოდი ბატონო შევ თქვენგან დავიწყოთ პოლიტიკურმა ელიტამ დიდი ხანია გაგრიყა ეს დღევანდელი თვით არ დაწყებული ეს ამბავი ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი რომ მოვიდა სათავეში იმ დღიდან დაიწყო მეთოდურად ვეტერანებზე devna, chiar eșcua, așa tot cât, chiar eșcua, eșcua social urpenez, eșcua da șoris. Da, veterane bici răsăr țodnen, ai amis, răsă, ramizezi, corasă bici. Veterane bici, veterane bici, avertis, eș, tauro bici, veterane bici, icerne, veterane bici, icerne cam asta nu. Imiz gulisis ro, bugeti, da ezogat, eșcua, social urpenez, nu, erterti, olaze sau cât sunt sășoale bici, veterane bici, da ezogat. Arcet cu canașii maciori, arcet samezovluși, arcet azerbaidjanși, romelic, agebuli, umis, veterane biari, arabă, isevrogoce, hriat, questimises, quadrebistonit, roc, agebuli, umis, afhazic, aged, harabahic, aged, azerbaidjan, ma, tunca, to se ceahuide, azerbaidjanși, nahad, rogoc, horovan, veterane bi, rogori, pensie, viac, magali, rogori, sausari, sinijot. Da, cu ecana romeli tu veterane bze arzuna, s-a omis mogebi si mediu na conde, s-a înțeles cu si mediu na conde. Cu ecana romeli tu veterane bze, s-a iertat. Arzuna, s-a ecana mudam muși. S-a înțeles cu ea, damat s-a mediu sa. Samsung, trebuie să-ți greșești, s-a cartulat veterane. Te-ai mizan mertulat cleva, da, și-a gnomulat, da, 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 Ideea este că mi-au vin, s-a cartul de buget este azova, o elam tarul de los, mi-i din areos, veterane bis, harse. MTT are veterane. Da, ai, ești amit, ramdeni ti uge, zogeba buget, e hat, cuen ramdeni, ca tu cuat, tahmare barvici, pensie. Ramdeni si tkos, ahal ganuși, ganu proiecti, umi, ca junilia, veterane, ta, sa cum e visat, ca sam sa cum e, ta veterane, sa zoga de vis, tarul vaș de parlament. Da, hlubit, la baragiari, 80 milioane lari. Sul, anu, 80 milioane lari. Ambaze, pe anu, ambaze, juminaros, dar ce avlane și Dumnezeu Dologos. Sakartvelos fiind asta ministri ერთი არა. Ეს ყველა ხელისუფლების დროს სააკაშვილის დროსაც და დღესაც. Სააკაშვილის დროსაც და დღესაც. Სააკაშვილის დროს საერთოდ ვეტერანთა კანონი რომ გაუქმეს. Გაუქმეს არა. Შეამცირეს, ანუ ამოგლიჯეს იქ თავარი პუნქტები და დატოვეს არაფერი. Მეوامო 1900 შეღავათები გაუქმეს ამან. აი რა შეღავათები გაუქმეს კონკრეტულად? Კომუნალურ გადასახადებზე იყო შეღავათები, საკმაოდ საგრძნობი, განსაკუთრებით ინვალიდების მიმართ. Ის გაუქმების სანაცვლოდ შემოღებული იქნა სახელმწიფო სუბსიდია ჯამთელი ვეტერანებისთვის 22 ლარის ოდენობით, ხოლო ინვალიდებისთვის 44 ლარის ოდენობით. ეს თანხა იმ თავითვე იყო არარეალური და არ შეესაბამებოდა იმ შეღავათების მოცულობას, რაც 95 წლის დროინდელ კანონით იყო დადგენილი. Და მან განაპირობა ვეტერანების გაღიზიანება და იმის შემდეგ ჩვენი არაზის იმ სტალობა, რომ ეს 22 ლარიანი სუბსიდია როგორმე გაზრდილიყო,
დარჩა რომ იყვიან მხოლოდ და მხოლოდ ლაპარაკად და დაპირებების დონეზე. ეხლა ზანა როგორ სიტუაციაში ვართ. მე არ მინდა ესეთად გაიგო საზოგადოებამ რომ თითქოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ახლა რა მაქვს ხელოვანში? თქვენ ბზარეთ რომ ვეტერინარებს არ აგვაქვს შესაბამისი საოფისე ფართი. Consul Cels... Cum ți-a arseus veteranul Sahamțipul Departament? Sahamțipul Sahamțipul Iarsebul și Sahamțipul. Și Sahamțipul Opisița. X a dat și un veteran în Vigri pe Vita, am probleme cu Zumgelot. Am instalat și o lebară, sub rot, a domnul Smohta este teatrul, și un gmita mă uita în zi, gmita mă uita în zi, dar arui ca vice, ta cu veteranul Sahamțipul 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 ჩაგვიტარებია და ბედავილ მოგვეწოდებია. ეს სამსახური რეალურად ზრუნავს ვეტერანებზე? რა თქმა უნდა ზრუნავს და ამ ზრუნვის შედეგი არის თუნდაც ის რაც არის დაგეგმილი ახლა ჰოსპიტალთან მიმართებაში მიმდინარეობს. ამ აქციის შიმშლობის აქციის ეფექტი ხო? აქციამ კიდევ უფრო დააჩქარა ეს თემა, თორემ მანამდეც უნდა დაწებული ვეტერანთა ჰოსპიტალთან მიმართებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება. Magram, შიმშილობის აქცია განსაკუთრებულად გამოეხმაურა ახლა ცოტა წამგებიანი თემა. Პირადად კვირიკაშვილი მაქვს ხელოვანში ის გარემოება და ის ფაქტი რომ როდესაც ბატონიშიო თავის მეგობრებთან ერთად ბატონი მერაბი აქ არის ხო? მალხაზი. Შიმშილობდნენ იქ სადღაც 9 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით ან ფაშისტებზე გამარჯვების 73 წლის თავის ღონისძიებებთან მიმართებაში, როდესაც პრემიერ-მინისტრი მთავრობის სხვაწევები მოვიდნენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებთან შესაძლოა. მაშინ პირადად ჰქონდა კონტაქტი პრემიერთან და მოუთხოვეს სწორედ განმარტება იმის თაობაზე, თუ როდემ უნდა განგრძელებულიყო მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა სადაც მცირერიცხოვანი კონტინგენტის ამოვითარებაში ყოფნა, რაც გამოიხატებოდა იგივე პენსიის ოდენობით, რასაც ინიშნავს საპენსიო ასაკს მიღწეული რეციდივისტი. პრემიერმა მეთხრა საკმაოდ დამაჯერებლად დაბეჯითებით, რომ ეს პრობლემა მალე გამოსწორდებოდა. მეორე დღეს დილის 10 საათიდან მთავრობის თომა დაიწყო, მთავრობის თომა გახსნა განცხადებით, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს უნდა გაორმოგდეთ პენსია. ხო, სულ დარჩენილია 600-მდე, ხო, მეორე მსოფლიო ომის. სულ დარჩენილია 600-მდე და ახლა რომ გელაპარაკებით შეიძლება ვინმე გარდაიცვალა კიდეც, ყოველ საათში გვეცლებიან ხელიდან. მართლაც მიმდინარე თვეში, აი 14 დღეში უკვე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დაერისხათ ეს გაზრდილი პენსიები და რაც არის ამსახურება ბატონი, აი ამ ჩვენ გვერდში მყოფი ვეტერანების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის საბრძოლო მოქმედებების მონაწილეების, რომელთა ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა იყო, მართალია იქ მოთხოვნა ჰქონდათ 500 ლარამდე გაზრდოთ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ეს პენსია, მაგრამ სამწუხაროდ რაც გააკეთეს 360 ანუ ეს იმედ იძლევა რომ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლებსაც მიხედოს სახელმწიფო აი ეს ამა ხელოვანში ჩვენ მაგას ვითხოვდით უკვე ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლებიდან ეტაპობრივად დავძლიოთ ის პრობლემები რომლებიც ნებში თუ ნეფლიად წარმოიქმნა ამ კონტინგენტის მიმართ სამწუხაროდ არ ხდებოდა არანაირი რეაგირება არანაირი გეგმა დღესაც არ არის ეს გეგმა ეტაპობრივად ამ პრობლემების დაძლების გეგმა და ეს იწვევს აი ვეტერანებში გაღიზიანებას და ნიჰილებს უნდობლობას ხელისუფლების მიმართ და ეს ელემენტარული საკითხი რომ ქაღალდზე მაინც გადავიტანოთ ეს პრობლემები და გავწეროთ აი წელს მაგალითად გადაწდა ნაწილობრივ გადაწდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ხო შემდეგი ეტაპი იყოს ინვალიდთა პრობლემების გადაჭრა აი მაგალითად ხა ჩემ გვერდში არის ყოფილი ბატალიონის მეთაური ბატონი პარლამენტარი ყოფილი პარლამენტარი არჩილ იოსენი რომელიც ვერ ინიშნავს
Da, invalidebuli gați iarăși, sabzorul mă poate vepște, veri niște am să hăbze o compensație. Canonul și arsebuli haruze bidan ca un... Chibet, nu mă gavac, mem gonero, arari marto, canonul și arsebuli haruze. Oți da ori laria, hot cu eni, șem ce obat, aru i țira cu ea. Socialuri da hmare. Taris im ga ucmebuli și ga va trebis sa compensație. Ta ca sa oți da ori lari, ta da mi ani ai zis. Martalia, ambo, ben parlamentarul, magalitat Google-i magradzero, ati lari ce eleba, da, ez magalit cijat, vom calstru ce eleba, tu cat sami Botli zetis scrie doamne, ot stau la listan, ha, homara listro, Adamias, teritoriul scanolor, tu mi-ai dat gadaat gile, bisaurul bisaurul, ha, ai ratul, ai stamul, kide bule, ba, saham, si poți primar, ratul da, ico, sa, ca și umade, e cu celia, ha, cu asta, li se pleba. Sa, ca și limeri, am tavre de ucă, era magazin. Sa, ca și limeri, ce vorne de drosa, ci povă, și eu, magistan era ca cebi, eu, ce, Ești tot, Gaișira, ertiori gaișrola. Eșa iret, gina zuia distabia iret, gina pchedrionia iret, gina guardia iret, gina ușișroie bistanem șroblebia iret, gina miliții bistanem șroblebia iret. Absoluturat. Gina regizore bia iret. Cunit colegi, gina jurnaliste. Mă tot ce trebuie să spun, jurnaliste, colegi ulubro, gama gătșnii, dar agat să șeile bate inzații, dar agat să mare. Una musvada mi-a nicot. Ec halchi, suhela represiile biscuitari, o tchmuzat tchutmeti procenti gata rebu. Ez mizan mi-martul. Mizan mi-martul la tete boda. Chanergile bia iret, aka, im tawidan. Ec la ucuret, iraia, moscovidan, danish nuli, targamazi, moscovidan, danish nuli, hachișuli, moscovidan, danish nuli, rapia, ima scacho. Haburzania, moscovidan, danish nuli. Și an și negasak pe ta ministri, una copil, an ușeșroie bistanam șrom. Ami șuriu mea ezia, ima Damian ebzea, vinci, am denit alida, echla helis gulze, depse, colla periro, rogor rane irat, mușu avut din de, rasa cate din de, rasa cmian utri. Ese ni automaturat, mere gagrzelda, gagrzelda, mere, ima anu, vișa sa aca șulma, sua metodit, vitom ragața, gibriduli ragața, bigada itana, ce anze? Pizicurat ați gisor de bode, abara, evitor, moți n-a de gavi, ca uita, magas, vedza hodit, ima srakuia, rasa zahia, ima, dezertis. Izași că mi-a strălat da, uite, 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 Isari, ai vinț helșe ușlis, ai am imas, ai am ceni proiecte bis gata nas. Ghinat parlament și ghinea imas. Și ele va titon argamoștine, anchide sa iertot talibi, moi huron, anchide. Vecioli, ai isuca gasi pruliari. Cem, irada, cem toalit isuca gasi pruliari, roi sadrața suca cu nepsica imas. Iubilea în cadan rebulops. Mai politica asta nu mi-e divertit. Ho, așa gândesc. Ela peri politica asta n-ar gasta Pulis politica asta n-ar gasta rebuli. Echla ruari cos puli gasta rebuli. Tormeti ata silari, helpasi act. Tormeti ata silari, helpasi act. Nu, hutia ta si echla argara tuli uca, helpasi bate. Egeni cu helpasi artuli, am hutia ta da sami ata da ori ata. Ho, echla, dar mai dinet. Ozda or larze guala para kebel. Ara rishet cum le ba, abar ari. Rusati. Tavi bolo, arga u nebe via, ce ti stavi, ehle, gamo ga to vito bragaca, gvečko be bragaca. Akarija, na, budobi, na, gleda ga mi, akarija, muša oben magazin. Da muša oben, vic, vi na interese, tehla, carbo idgini, tehla, rodajic, ko šemo sula, isa u karu, isa u, a, čeno, čeno, na, irmi halki ga ucav, isa u, cina, odegu vas. Da ușa, džaris kaci, šelba, i omos, policija, i cina si, tu is mere, roșe mo vide, kargat, bolo, otkmo za 25% policija, li dartmo ne guli or, gada voda, kriminal, suarše uvače, vi ebdit, kaka nas oda, imi to gada uvede, zrusa mi schareze. Ese iko, ese iko, čolo kašu li drosac, ese iko, mere periode, da, da, tor, da, ra, ja, sari, tavi bolo, ra, sari, a je, sari, ola peri. Te, ka sa gebi? Unikalori, tvedva na vrdu, ato nečemo. Rodesac, vitom da samomarim gomare oba, dgeba, Хели суплебис мцёрвалис да моцинаагдгеб хар ерт хар зярян да жарискацэбис наагдгебзвен эс витом ар вицит ма ყოველთვის იყო შევარდაძიდან მოყოლებული და სააკაშვილი დამთავრებული არ არის ჯერ კიდე ხო და ყველაფერი აი ეს წარმოიდგინე საწყალი ამ ვეტერანების კისერზე და მათ სიცოცხლეზე გადაიარა ამ ნაირმა
უაზრო ომს ეძახიან, ერთი აზრიანი ომი მითხარით რომელია. მაგრამ როდესაც სამშობლოს უჭირს, ყველა ვალდებულია, დღესაც ვამბობ, ყველა ვალდებულია, რომ აიღოს იარაღი ხელში და წავიდეს წინა ხაზზე. Mara მიუხედავად იმისა, რომ უნდა იცოდეს, რომ მთავრობაც მისი წინააღმდეგია. Პრეზიდენტიც და ეს ყველა მთავრობას ეხება. ყველა მთავრობას, ედუარდ ჩევარდნაძიდან მოყოლებული. ედუარდ ჩევარდნაძე ესა სააკაშვილი და ალასანია იყო, რომელიც გვირაზმავდა იმებს გვირაბიდან გამოსულ რუსებს. Da, da, cu auzit, da, ar vițit. Da, asta nu. Cât de carga tare mohce urge să cartă tot gemde, ro, ierti. Ce si ieri Adamiani, vermovi tauzet, s-a hânzit o satavish. Da, ce ne hla izgui cu șop, NCF za to argoze, nu, NCF zgera, și au cu s-ar mohce, nu, mai e unul. Tia, ara, mi-am mers, cheteli, gulit, vizahita, alala, vizahita. Arapheri ar unda ჩვენთვის. Absoluturat arapheri. Da, folot mosaჩვენებლად და თვალში ნაცრის შესახრელად. Ასე აკეთებენ და დღესაც იგივეს აკეთებენ. Ეხლა მთავრობა შეიცვალა და შეიძლება კიდე შეიცვალოს. Და იმედი მაინც არ გაქვთ, რომ თქვენი მდგომარეობა შეიცვალა? Არავითარი, რა იმედი, ხელფასები გაიდიდეს. Როგორ შეიძლება ამ გახლეტილ ქვეყანაში 18000 ლარი გონდეს? Vins ginda იყოს ის. Სამაგიეროდ შავი ჯიპებზე თქვენს უარიდეთ, თქვენს რომ არ თუ თეთრი ჯიპები გაგეყოლება. Აა, რამდენი ერები არ თუ შავი ჯიპი, რა თეთრი ფერის რო იყოს აუჭირს. ხო, არ ვიცი, ესე მიიღეს გადაწყვეტილება. Კაცევა იქნება. ხო და ამიტომ მე ყველაფერი თქვენს ხვდებით, რომ ეს არის სასაცილო. დიახ. Satirali რო არ იყოს და satirali რო არის აგერ შემოქმედეთ. Ხალხ ზოგს ხმრები ყავს დაკარგული, ზოგს მამები არ აყავს. Da, ai cerut mapatet, vidre că dați seama, da, ai cerut, da, ai spatonim, au uitat, da, mi-e vispend, e o nevoie de trot, odhun sa mergi, smere, pirvela, da, minișne so, pensia, ho, anu, tu ai napazit som și bzodit, da, pensia s-ar gazle, ne, da, ce li vici ca uita, da, aba. Mesamet cu fimomces, da, meoret cu fimit, da, este ghi. Când o meoare cu primele, tamar. Ce ato? Nu am văzut. Ați cu ei, cu ei nu gomare, băgăm ușor de da, imi tot să gărtă. Eu am cei să arătă tot ce tânca meoare cu primele, să arătă meti tânca. Tia. Să da mi meti tânca, iki din magazin, iki ce vede, iki de matvare, să le hezi și tu da, trei și o gurțu o dau de comisia de da, o gurțu în am imas când se racuia. Хода. Მე უბრალოდ სხვა რამეს არ დავამატებებ, რაც შემოხამ და ემა ყველამ თქვეს. თავის ჩვენს თემსათქმეს ესენი სიტყვიან, მაგრამ ეს რამეს დავამატებდი მე. გაერო თქვა, რომ 2050 წელში საქართველო გადაშენდება. Ანუ პროცესი დაიწყო. კი ბატონო. Pentru sămșurile antedas, ecla me ara sămchedro tema sare mașoave, magram arșe miliaru artcua, își vor gurta turu gamu vidata ceota mame pchana gul. Pentru sămșurile antedas, sămșuri zogizis, sămasilari rugurar nu mici, tormete da scutas, isa diplomatul tu va fi emas. Deputate? Deputate, șviliigem, tormete ta scutați lars, helpas. Dar Samșulian dedes, cartul dedes, romesat cartul imama caus. Samșulian dedes, rogul ar cei liba, mi se samia ta, e sota, arat cum am dat magram. Pentru că tau din asasinat, mie ce tra, mere cu o șuite, asasinat, da umate. Pentru că e spausul, e se ho, Mone bea nu dat mai e, sverga o vigera. Ho, kada ușe de bete mi toru, me otmoza tekșme, atas tkhras otmoza tekșme, ce da, horce ar mi gidia. Ki, ce mi șule bi, hidulo me ra gacmara me ehla, oela naire, ta e, oela pe sveru ila para, ke prae ar ce ile ba. Gerete mi toru karturi, oela pe sveru. Mani horce gideva, oganici, amagi, problema arari, ukacravat, ak, უფროსმა თაობამ გამოთქვა სიტყვა მე დავით ნემსაძე ვარ თუ რამე ომია და ვეტერანია უკვე იმდენჯერ წავაგეთ ომი ამის თქმაც მე ხარ მუშება მაგრამ
Mizan mimartulat rom midis am kveqanashi zvel da akhal taoba shoris khidebis chatekhva es nateli magalitia dges ro sheyaragebul zalemshi amati taoba titkmis ar darcha eset saxezia es imito ar darcha ro tsnobiereba unda tsashalo me akedan minda miumarto iraklis esiashvils romeltanats me megobromdi mkonda urtiertoba da mkonda gantsda imisi ro karkveuli samartali aghdeboda jariskatsebis uglebebi ikneboda datsuli me davinakhe marto misi duchuna dasakmebuli ushishroebashi ager aris achiko es Piti, orice are apetkebuli cartul interesebistuis, auganur misiași, orieta suratli somși, ak misișuile biaria. Tkoenis, kada zedmetebuli samhedro, samsahuris gamo, istrorul mesac arakanonierat, unacilebdit, mas, garet gamo, și da cartul licesi derti, situa utrat, sonat, kada gamo, da, sahșida, pahmeli izgulistuis, gamo, agde, sahși, zveli canonit, orieta steksmedic lis canonita, orieta chudmedic lis canonit, kwen uarhab. Rodis, machinatore, ukatrat, memindaro. Rodis gamo, și sarat, dava compte. Erti tu e sararis, gamo, și ebuli, da, huebit, da, medava sulominda, mea cromodio, deci un organizație, agua, oficialul, ce era rebulizalevi, samu ca la controlul și cups armovat, când am miscem zvanis. Mă dăm abarăs situa Afganistan și garda surilei mea umris dedam, mindia abașidis dedam, romelsat, mujahedebma, sarbzoloman kanashi, helkumbara chaugdes. Ta chaugdes da adgada misi muclit da e param, asta sami kartueli uașkați gada arcina. Tkoenicit rom misopelși, ubralo gruntian gzas, ambici sahelic armiani, ces, tkoen rogorgonia, te sarari ideologiuri brzola sa butarieris cina agde. Mă minda, sul ramudeni mea situit ce veho, David Maharaișvins, romelic, kalbaton matina hida shelma gamu, Romelsat, Afganeci apetkebul bici, narkot, rogaie ucebia, tkivilebi, 20 gram narkotik suketebden, da, sa egrețodebuli sa reabilitatio coichidan agdes, da, garet gamu agdes, imitoro, turme planze dautria, ertina pasida, avantropicatistui se scopila problema, da, jaridan ise ga agdes, ro, holan aerim kurnaloba mousnes, mi-am indau, scuaro, akari, polkovnike, elguja urușaze, romelic gamu agdo, misma student, ma imitoro, oriani dautera, da, ეს ორიანის დაწერილი ავტორი. Ასე თქვი, რომელიც მე თანამდებობაზე მომდის. არა, მარტო თუ არა, განათლების სარდალი გახდა მალხაზ მაკარაძე. Მე თქვენ გეუბნებით, ესეთი ადამიანი, ეხლა განათლება შეიტან შეერაღებულ ზალებში. Მე მინდა კონკრეტულად თქვა, აი, ბატონი პაიკიძე, ჯარისკაცი, რომელსაც სამხედრო პოლიციამ დააბრალა ნარკოტიკის მოხმარება. მან პროცესი მოუგო სამხედრო პოლიციას სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ხო უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობ. ჯანინ როდ არის ჯელსონი ნოცრუთა ქვეყანაში მაგცენდება. ნეპირადად ხიდაშელმა დამითხოვა და დამითხოვა რისი გულისთვის იცით, ყველასა ყავს ბავშვები, თუ არა ყავს ბიძები მაინც ავართ, ზოგი დეიდაა, ზოგი მამიდაა, ხო? საქართველოში როგორ შეიძლება რომ პატარა ბავშვები საყარაულო შენობაზე გადმოიყვანო და განსანუჭაში ჩასვა თავით, ხო? ბერს ვილაპარაკებდი, მაგრამ ხიდაშველმა ეს მიიჩნია მისი უცხების იმიჯის შეურაცხყოფა, თუმცა ეს სიმართლე იყო. მაგრამ ახლა არ გავგრძელდები, ორი წლის მერე სისხლის სამართლის საქმე აღძრა პროკურატურამ და დღეს გაუქმთქმელობის ხელ წერილი მაქვს დადებული. ეს რისი ბრალია, იცით? ეს არის იდეური ომის ბრალი, როდესაც იზორია აი ესეთ ვეტერანებს ხრის ჩემ თაობას, შემდეგ უკლავს მეხსიერებას და უფრო პატარა თაობას არა აქვს მაგალითი. Ჯარს არ ჭირდება ლიდერები, ჯარს ჭირდება მაგალითის მიმცემები და აი ესეთი მაგალითის მიმცემები რო არ იქნებიან, მერე შექმნიან ისეთ ლიდერებს, რომლებიც მაგალითზე ვერ გაიზრდებიან. ამითი მე ამაზე მეც ალბათ ვერ ვიტყვი და თითეულმა ამათ მაგარმა უნდა თქვას ეს სიტყვა, მაგრამ როდესაც თავდაცვის მინისტრი ვაკის რეზიდენციიდან სულ რაღაც წელიწადნახევარში რამოდენიმე მილიონიან სახლს იშენებს და იკიპარება, მე არანაირი ილუზია არ მაქვს, რომ სახელმწიფო ომს მოიგებს. ომი შეიძლება მოიგონ აი ამ ბიჭებმა, უბრალო ადამიანებმა, უბრალო ჯარისკაცებმა. ვეტერანად აგვიძახ ეს ისე ვეტერანებს. კი ბატონო, ხო, აი არის პრობლემა. თუმცა მერე დაგიჭირეს ომის მერე. დავიღე და ასევე მინდა მე შეერაღებული ძალებიდან ოფიცრების სიტყვა მოგიტანოთ თქვენ საზოგადოებას, იმ ოფიცრების, რომელიც სააკაშვილს ხავდა ჩაყუდებული ციხეში. Da, როგორმე თავი აღიდგინეს იქ. Არიქ ფიქროთ, რომ მათი ინტერესები დაცულია და მათი რეპრესია განკარწლებულია. ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი და იმ ბაძაღუა შეუთლი აქედან, რომელიც იზორიას ნათესავია და გენერალური ინსპექციის უფროსად უჯდა, შენს სიმთვრალეს გადაყვა 60,000-იანი მანქანის უკანონო რემონტი და პროკურატურა რაში შოთაძე იქნება თუ მოთაძე იქნება, მოვად რომ შესაძაც ქართული ინტერესები ჩვენ ამ საქმეებს გავარჩიოთ. სხვა შეიძლება არ ვიცი ეს უნდა ვთქვა თუ არა, დათო ხო ხარმეშლება სახელი.
გადაცემის დაწყებამდე შენ მითხარი რომ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ერთ ვეტერანს მაგრამ ვერ ჩამოვიდა იმიტომ რომ მას არ ქონდა 10 ლარი ხო და აი ეს ადამიანი არ ვიცი შეიძლება ხო ამის თქმა აპირებდა ღირსების ორდენის პირდაპირ ეთერში უკან ღირსების ორდენისა უცხებრივი მედალი უნციკლოს სამსახურისთვის და უკან დაბრუნება შეუძლია იზორიას გაგზავნოს მისი ემისრები ვლადიმერთან ოფჩაში სოფელ ოფჩაში ის თავის სიტყვას კიდე იტყვის მას არ ჭირდება ჩემი პირით ლაბარაკი და იქ ჩაიბაროს იმიტომ რომ ღირსება რომელიც თუ ოდესმე იმ ადამიანს გააჩნდა იზორიას ნაირმა ადამიანებმა შეეცადეს რომ შეიძლება წაერთვა ეს დავამატებდი კი ბატონო ძალიან დათო თქვა რომ იზორიას ომის ვეტერანები არ ჭირდებოდა და ძველი მეომრებიო რა იზორიას ძველი მეომრები და ვეტერანები კი არა თავდაცვის მინისტრია და იძახის რომ საჰაერო ძალები არ აღჭირდებოდა საზღვაო ძალები არ აღჭირდებოდა ხო და ხა ეს არის თავდაცვის მინისტრობა ეყოლება სირცხვილი კი არა თქვი დანაშაულია რა ამ დანაშაულზე პასუხი უნდა აგოს მარტო იზორიამ კი არა მის იზორიამ მოიყვანა სათავეში იცით რა მე ძალიან ბევრი გადაცემა წამიყვანია ხალხის ხალხთან მაგრამ დღეს მიჭირს აი კითხების დასმაც ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი არ ვიკითხო მაგრამ ამ კითხვას დავსვამ და შვილები არ გაჩნდა თუ საქართველო არ გამრავდა აი ჯარი საიდან როგორ უნდა შეადგინოთ არაბები უნდა ჩამოიყვანოთ აქ თუ რა ჰა ხო თქვენ მართალი ხართ მე ამ კითხვას მაინც დავსვავ ძალიან გთხოვთ რომ არ გეწყინოთ ცოტა გოგოებმა უნდა რაღაცა იმას ქანდა სახელმწიფომ ხო უნდა დაგვეხმაროს მაინც სახელმწიფო არის უგეგმო ჩემო კარგო მე პლაკატი ნახე შპარლერივით რო იყო გაკრული მთელ იმაზე გაყოლებაზე და უკეთესი ეკონომიკა რას ატარებ ამ ეკონომიკას უკეთესი რო იქნება შე რომ მოხდო მას მე დღეს ხო არ ნანობთ კი კითხვას დავსვამ რომ იბრძოდით თავის დროზე როდესაც იბრძოდით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აი ეს კითხვა გაგჩენიათ ოდესმე სახელმწიფომ გაგწირათ ხო თქვენ ფაქტი აი ყველა რომ ჩაერს ერთი რაღაცა ჩვენ პირადად 91-92 წლების აი აფხაზეთის საქართველოს დამოუკიდებლობის უშვიცე ვიბრძოდით ხო ყველა ჩემი მეგობრები ნიცაბზეა ჩვენ ვიყავით როგორ უბრალოდ მე პირადად აი ჩემი ისტორიიდან ერთი რაღაც ვსწავლობდი ესტონეთში ვიყავი ბოლო კურსი რაღაც ჩამოვიდი საქართველოს ნახე ძალიან დაძაბულობა თქვენ დღესაც მსახურობთ უკაცრავად? არ, მე ახლა ვარ ვივამედიში მუშაობ და ვეტერანებს ვემსახურები როგორც ექიმი. დე ჩემი მით ქალბატონ ნინოსთან, ნადირაძესთან შეღავათებით, რაც შეიძლება, ნაკ აი შეღავათებით უკეთებით ჩემს დახმარებას და აი გვერდში უდგება ყველანაირად ამათ. მოდი. ისე რომ აი ჩვენ წავედით, მე უბრალოდ რო ჩამოვედი, აი ვიტყვი ახალბედა ექიმია სიტყვის მნიშვნელობით დავიწყე პირდაპირ ცხინვალი მე ექსოხუმი მე ესე გაგრა გუდაუთ ა ყველგან ყველგან აბსოლუტურად მთელი აფხაზეთი მე 2008-ში კიდე ეხლაც რო ვიყავი ჩვენთვის და ნახდა თუ თქვი რომ მეთქი აღარ წავალ რო შევხედე სიტუაციას რომ მართლა დაძაბული იყო და ძალიან საშინელება იყო ჩემ უბანში ეხლა ვინ ჩემ გვერდზე იბრძოდნენ ბიჭები დაგვირეკეს კი და ერთი 40 კაცი მოვიკრიფეთ გვითხრეს რომ მანქანა იქნება მისკევიჩზე და გვხვდება ჩამოყალთ ქარელში პრობლემა არის თქვენ რა მომიგდეთ არც მანქანა დაგხვდრი არც არაფერი ჩვენ თვითონვე მე $30 ავკრიფეთ ამ 40 კაცმა მივეცით მანქანას რომ ჩავეყვანეთ ქარელში და აი ტიტულს აი სიხლები რა რო ვიტყვე მე მოგწეს ფორმა ერთი ავტომატი 4 რაჟოკი და ერთი ლიმონკა ცო შენ ლიმონკაც ყველა დაიჭირე. და მე რაღაცა ზუსტად რა ჩვენ რო ავტომატები მე ნუ ახლა ჩვენ გვიან გამოვედით, გამოუშვი ბიჭები და 4 კაცი დავჭერთ. და რომ მოვდიოდი, ბევრი არაღი ვიპოვე ქუჩაში. ავკრიფე, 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 რა შეიძლებაოდა, რომ თან ცოტა ღამე იყო და რომ გამოვედით ტრასაზე ბიჭები გვერდზე დავაყენე მე ავტომატები რომ დაგვინახავენ შეეშინება რომ გაგვიჩეროს. გაგვიჩერა ავტობუსმა, ავედით იარაღებით. ღამის 2 საათი ყო ტელეფონი რეკავს ჩემი მობილური და მეუბნებია რომ იარაღები მოიტანეთ. ვა, ვიძახი. ვინ გირეკავთ? ნუ ხა საიდან დარეკავდნენ ხა? თავდაცვის ფულში შროებიდან, ალბათ ან სუსიდან, ან კუდიდან, არ ვიცი. არ თქვია სახელზე გვარი, უნდა მომძანდეთ. მე ვთქარ მანქანა გაფუჭებული მყოს ყალედილით მოვალ და მოვიდან ყველა იარაღს, იმიტომ რომ ბიჭებსაც ეს თავის იარაღები რაც მისცეს, მე ნომრები ყველაფერი ჩაწერილი მქონდა სახელი გვარი და ყველა რეზერვნიკებისგანაც ეს. ვისგან გამოვართვით ეს იარაღები? დილით მეთქე ხა დაღლილი ვიყავი უკვე.
Aro, mancana mandat gasoco, când care ți-a nu gău, ești mancana ide. Da, mă uitam, e cola pe ceaula, că pe zoblep și gău din bicebi, bicem gărze, nu-i mă tot gămă ortul, iar dacă bi ceaula, că mă gai și mi-e. Da, ai toară, scola pe da, o ce ne, da, ți-a ridicat. Da, ai raha orieta spre scris Augusto Soms Ševehet. Sunt mere, daitro, dacerea veteranebis omis spuneți-l. Hatom, ai amis mizani raiho. Ai am chit hoze, mi-e pascu, e mi-e vire. Ati ce mi-e gavide. Microponș, microponș, tore alis mi-e că nici mai. Ai tot ratul cu incerne, dar nu-i să-i hazim, mai mezi zame cire. Dam de hani, ai tot ce. Mezi tot a hani, gada de hani, fule, de domn. S-a procesat. Da, ce da, e bot, nu? Nu ara pe mine, uroz mere, uite cum vei rața mea. Senac și vinți gadar, ce la cone, bati mi-e. Senakshi, vinc gadarcina, umis dros, 10 milioane sconeba, ești cu Gaius Moseșvili, da, ești cu Lekweișvili, Maiori, ai pirdabir, mace, daunen, samșoblos, halatis. Mieșe mi-ți liez, ghitrat, realurat, pirdabir, utrezo, dacă avem bulihar, samșoblos, halatis, pradabit, nevar, mulțumesc, emisa, tu rogor gadarcine, sam, Adamiane, ma uert în preni, rogor gadarcine, Teodatormeti este aristanki, rogor gadarcine, cu emehebi, da, suam subuki și era reba. Matex mare bodne, rigiti jariska, se vimito opicrevi garbodne. Da, e sa samar cuino. Da, mea cu eminda, rog cu ara, ce e heba mucle, da pase baze, e scalbatoni, socialia da, da, boriale, mici ierta derti șuili, mocuda, mocuda sul ubralot, e maxa ubari, calbaton zia melazeze. Ubralut, raminda, e ce rog cu ai, spesna razmeli șuili, hauda, da, tau dat sui sa ministrom, da, zgoivis puliți arga da, uha, da, da. E sa damiani, ima sit hozro, ce mi mașuili sa plauma rada, pasu, tu e rog, rada, rada, așa, rog, orgonia, de fapt, e sa tisa hemzi, romelis, ideea și mom sparia. Samșo bliz galahat izgulis tu, ar da, i cerem patriota damiani, e. Kiba, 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 ai mega wizarde, sacatul zero nu-l gmirta, nu-l tata, baușo bașe, nu-l tata, wizarde, ale coloniani, gurdit soplele lui Gio. Asta e jar și un sahur obdi, ai hla, rom, tatul meu și ze, ca dacă ana sa au gros. E sa mi-a se ușie, e come ori, e sa ușie, e ca. Asta e doale și ulis, e ticut, era amățat. Ai rar, si ce am toată singa, ai, ima se ușie, un sahur obdi, sa da, da, menia eu. Rar este ce am toate singa, ir bine gmire obis istoria. Ai, soțchal mag mire, soțchal gmire bie, la scheda na ac. Tu mi-ți ai spus, cu un cartul de glog mire bie, cu ala. Ei trebuie să mă întreb, cu ai ce, tu mi-ți alian mi-ți spus auba. Ai scal, naționalul rimo drauba. Eru el chiar atom mi-te rog, cu a gmir tamoi danze tema. Gmir tamoi danze tema. Dar trebuie de dau și geliaria, nici vin să-ți cagă. Am politicul nebarar se usu, da, i sa ce-am ce-am ce-am. Erti ragat sa utkua, bolo-bolo raris ez politika, ho? Hvala pikrovs mis skamze. Rodesat omi aris. An citel khidzi arian, an sarpis sabajozi arian, an Dubai-dan Dubai-ishi darbian. Khidasheli iqo tavdatsvis ministri. Ekh politikosio itqia. Kali romelits pirdapir amboda, romna am khalkhma sisxli chaguara abkhazetshi. Ambodro abkhazetsa samachablos to ar ikneba sakartvelos shemadganobashi ra mokhdaoda. Meva chemshulebso mis makmarama saertot ar vasavlio ro tavi shetsiron samshoblos. Tken aseti sakartvelo da amat politikosebs ezakhit. Amat gamqidvelebi kvi, amat mughalateebi kvi. Ai am khals khvia gmirebi da ai is taoba romelits qolase gona ro dasustebuli iqo da ai chemi taobaze ro ambobne ro idealebshi ver gaizert a chvenashi imdis is gmiroba mats da zalyan bevri usakhelo gmiroba a kide momkhdari rom kartveli adamianis genetikashi es qolaperi zis მე მეგობრები დამეღუპენ მისიაში ერთ-ერთი საუკეთესო ბიჭი იყო მეგობარი ჩემი ირაკლი კორძაია რომელიც ერაყის მისიაში მოკდეს ალბათ არ ვიცი რა საქართველოს დაკარგა, მარტო ის კი არა, ყველაზე ვამბო, ყველაზე ვამბო. ვეცილებით სხვის ინტერესებს, პირდაპირ თქვა და ეს ჩვენი პოლიტიკოსები გვამადლიან რაღაცას, რომ უვიზოდ დავდივართ სადმე ევროპაში, ჩვენი ბიჭების სისხლზე.
politicas agent, creditele se regulă. Ai kitva tu dagisvamt politicosebistvis, ro rato ar interesebis veteranul. Romel ukasravat, romel politicos daus. Me Vidina Ivanishvili 2012 წელს, როდესაც ვნახე ლინტერში იყო, შეხვედრა და არქივში ცდებს YouTube-ზე გადახვით. Მე მაშინ პირადად თხოვე მას, რომ ეს საქმე მოეძებნა. ეს საქმე მოეძებნა, გამოეძიებია. გადაბრა. კი, სამართალი შევახსენე, რა თქმა უნდა, თავი და დაგვიქნია, რა თქმა უნდა, გვითხრა კი. Ეხლა მე რა უნდა ველაპარაკო უტიფარ გუგული მაღრაძეს. Მე რა უნდა ველაპარაკო მდინარაძეს. მე რა უნდა ველაპარაკო აი არველაძეს, აი არველაძე იყო, მე მგონი გვარი არ მეშლება რომელმას თქვა თურმე ეს ბიჭები როდესაც გმირთა მოედანზე შიმშილობდნენ, თურმე აშარდავდნენ იქაობას და შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რო ეხლა რო შიმშილობდი? არა, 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 არა. მაშინ გიორგი არველაძეზე ელაპარაკე? პოლიტიკოსი იყო ნაციონალისტი. ხო, გიორგი არველაძე. გიორგი არველაძე. ნუგზარციკლაური. არის არქივში, არის გადაახვიო და ნახო. როდესაც შიო შიმშილობდა, აი ეს ის პერიოდი არის, როდესაც ნარკომანების და ბარიგების ტაშპანდური მიდიოდა. კი. მას უბრალოდ ის პერიოდი არის. მე გავგმიშნე, რომ საზოგადოება არ დაინტერესდა მეთქი. მაშინ უბრალოდ მე არ ვიცოდი, ჩამოვედი, დავინახე და შიო ვნახე და ჩავთა ეს ვიდეო ლაივი და ყველაფერი. აი ეს ვითომ და აი რუსების დაუძინებელი მტრები რომ გამოდიან და ყვირიან და მაგარი ბიჭები არიან და ფორმები აცვიათ და სხვათა შორის მივლიან მერე და გმირთა მოედანზე და იმაზე შეამკობი. კაციშვილი არ მოვიდა ამ ცოცხალი გმირის და რატო? სულ 600 ერთხელ ვოლსკი მოვიდა ერთ-ერთი პროტესტის დროს, ხო, როგორც მე მახსოვს. ისევ ეს მისი პიარისთვის მოვიდა და თუ მოვიდოდა. დასაზვერე. პრობლემა რაში გვაქვს? პრობლემა გვაქვს ერთ რაღაცაში. დასაზვერე თუ პრობლემა გვაქვს. პრობლემა. სახელმწიფო რომელიც არზრუნავს საკუთარ შეიარაღებულ ძალებზე, თავის დროზე ნაპოლეონმა თქვა, მას მოუწევს სხვა ქვეყნის შეიარაღებული ძალების შენახვა. აი ამ ბიჭებს ვეტერანებს რო არ უფრთხილდებია, მომავალი მაგალითი არის ზრდება. მეუმარი არავინ არ იომებს ვიღაცის ბანკირებისთვის, იმ არაბის კონებისთვის და გინდა ივანიშვილის იყოს, გინდა ხაზარაძის იყოს, გინდა ნებისმიერის. სამშობლო უნდა იყოს მცნება, რომელიც ნიველირებულია სრულად. და აი შეხედეთ ახლა ამ ბავშვებს. შეხედეთ ამ ბავშვებს. ეს არის ჯარიდან გამოგდებული ომის ვეტერანის შვილები. შეხედეთ ამ თვალხატულად ბავშვებს, 800 სულს არჩენდა ეს ადამიანი და ქართველი კაცი შესანდობარის გულისთვის გამოუშვეს საკუთარი ბრძანება კანონზე მაღლა დააყენეს. ხშირად მეკითხებია შეიარაღებული ძალები და რატო წამოდიო? უკაცრავად, მაგრამ ჩვენი შეიარაღებული ძალები ბაჩანა ახალაი, მანამდეც მეორე არასწორი მოხდა, ბაჩანა ახალაიას დროიდან მოყოლებული დღემდე დეგრადირებას განიცდის. დაგვრჩა ავიაციის გარეშე, დაგვრჩა ფლოტის გარეშე, ეხლა ქვეითების გარეშეც დაგვრჩება და საპარადე ჯარიც აღარ გვეყოლება შეიარაღებულ ძალებში და ჩვენი გმირი პილოტები კონგოში ბრძვიან. გასაგებია, მოდი სხვა საცფილზე. აი თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, ყველამ რომ ყვეთ და ქალბატონებიც მინდა რომ ჩართ, რატო გამოგიშვეს შეიარაღებულ ძალებში? დიდი პატივია ჩემთვის. ეს თქვენი შვილები არიან? ესენი ჩემი გუგუნები არიან. ცოტა ვიბრაზდება, უბრალოდ არ არის ისეთი შესაბამისი. და უბრალოდ ნაბახუზების გულიზე გამომიშვეს. და ვარ ნაყოფი დიდი. გამოცდილება მაქვს, 97 კილო ჩავიცვი ფორმა, იმის მერე ფორმა მასვია. და აი სამართალი ამ ქვეყანაში ძირფას თქვენ დედა ვარ, დედა. დიახ. სამართალი არ არსებობს, მით უმეტეს თავდაცვაში არ არსებობს. არანაირი დაფასება არ აქვს ჯარისკაცს. თუ ხარ თუ დაიღუპე, გმირი ხარ ერთჯერადი. რა რაღაცას მოგიტანენ ეგარი. თუ ცოცხალი ხარ, არანაირი დაფასება, არაფერს არ წარმოადგენ. ერთი შეცდომით ამდენი მედლები. ა, ვერ დაიწლება ამდენი სიგელები. ეს ბავშვები 20 წელი ჯარისკაცი არ 20 წელი 98 წლიდან ჯარში რო იყო, იმის მერე ფორმა არ გაუ. ანუ თქვენი ასე თქვა დანაშაული იყო ის რო იყავით ნაბახუსები. ეს პირდაპირ გითხეს რა გიშვებთ იმიტომ რომ ნაბახუსები. პირდაპირ არც გაფრთხილება არაფერი. ასეთი ბრძანება 2016 წლის, მაგრამ 2017 წელს არის იქ კორექცია შეტანილი. იმას არა 2016 წლის ბრძანებით 54 მუხლის გამოუშვეს პირდაპირ. არანაირი გაფრთხილება, არანაირი დაქვითო, არანაირი შეზღუდვა, არანაირი პირდაპირ გაშვება. ამათი სააკაშვილზე ამობდნენ. სააკაშვილის ლოზუნგი იყო ყველანი ციხეშიო და ესენი ყველანი ჯანდაბაშიო რა. ამათი ლოზუნგი ეგ არის. ზუსტად. ზეთ გამოჭილი, მაგრამ ჯანდაბაში მე მგონი ეგენი წავლენ მალე და ესენი ისევ ჯარისკაცები დარჩებიან. მეუბნები და ჯარისკაცები იქნებიან. არც ამ ბავშვებს გინდათ რამის თქმა?
იტყვით რამე ეს? Tom mi-dară da apasun ce m-am cost șroma. Oțliani țoaleba. Game e biteneba, game steneba. Rodisa ce n-a dat copilico, sam sa hurși ico. Ce n-a scamus șroma, da ratkma unda. Sam șoblos tu ischo? Da, sam șoblos tu ischo, ratkma unda, da mi-dară da apasun es. Ratkma unda mtauroba. Es medele biras nișneos, holodem holod formaloba. Mă mi-dar o anu da pasora, mama ce mișroma, ise rogor taci rua. Dar am holod am vedle. Ai, randeins mi-s harul, scola ce te-a dihar. Mi-a te clas. Ai mama ruga mă ușe, sam sa huridan, mi-s camero, ise ho na bahuse, vedem, probe sa absurdul, arvit pral de batura, ce le vedea oricum. Șen, șen, cu ana ghiho, sa ha, schit hus nici nebe argagic, da, am sa hamci post mi mart. Anu, mi-am holodis. Că am condat o rat, o riscolize. Holdem, holdem, ce chizdale riscolize? Mogonevis. Oțelian, asta e tot ce am. Sam șoblos, sunt sahure obaho. Ca să gândim. Victor Cenizia, Victor Cenizia. Kibaton. Chuan Sahnenzi Pushi. Carga titulian holme. Da, carga. Vince Pensia și unde gaușuan. Este certitut adre gagauta gagneben holme. Dimitro Pensia armiți. Hai, e. Oțelian, ibrali conda, țardgedin. Hoda. Kibatonu, geta khobit. Es erti da ori shemtkhova gera. Asobit. Teli ofitsroba, sartot aravin ar datoves. Generaliteti, kargebi vinc ikhna tore. Vinc uargisebia dghesats mshao. 4 shvili da 8 shvili shvili khos. Nu shvili merves. Bijo, aranai da dapaseba arari, kho? Ekhla es gamoushes erti chekis imis gulis, kho? Tkve ka ekhla kho? Cazii romelici suavos, da, ca ehasia zia, tu ara presara șaos, tu unda zaliuski de oț, naumar gata talibici, egi rugunda da ușa. Minimum, maximum, șeleba, da, aptrilo, hoda, sunt da, aptrilo, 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 da, da, aptrilo, da, aptrilo, ce mă tânăm eu zolul mătcu, eu simt roșuien, cola erti periodis eu zolul biort. Problema mi da tălianu băși tcoa isrom, ac pe urici tcoa da isva otrunzat sameti tormeti slebis veterane bi, ahali veterane bi. Nem goni acat diferențial ce aștept am apătit. Am cine planzi ați amut să urmă. Ha, cum e ce ne bame? Ha, e soria ta summit lis ce de buli muhtia da ideologia ro. Achal să cartolu să șenem din. Da turme ic zueli să cartolu da ica uria da mi-a nebi avara orta da mi-a nebi. Es mis amis braliari. Cuemis grona copila. O să te zda abhazeti. Ho, arapeli a copila. Microfon istoria alis. Arapeli a copila abhazeti, arapeli a copila. O să te da omi, mholod am mholod. Ruseptan, oriatas roașii, tamoiți, es. Oh, manam de arhopila. Es problema, aris erti sahme. Mi razia sa ubar, era dar aminda od koa. Rasa curulia, veteranta departamenti, țarsebov, sua, veteranta departamenti, a Ertmanets. Tautove sa cartolo, da imis gamo, rom. Simartle utkui, da es simartle, agel, tana me obzulia, am kacma stori ča mu ohaliba, me arvicno, sahel da gori, patono mal hazo. A es simartle, realuri mdgomare oba, čo eni kvehnis, am tamo ugide bilo bis periodiči. A es simartle, ori atas ekuši, me Belgiaši, gano cade, da imis gamo, rom.
მე სიმართლე გარეთ გავიტანე 20 წელი მომისაჯეს. ჩამოუმიყვანეს. და დაგიბნ ხო, ნუ ეს ცნობა. ვერ დამიჭირეს. ექსტრადირება მოხდა. ექსტრადირება ვერ მოხდა. 2015 წელს მომიპარეს ბელგიიდან. ჩამოუმიყვანეს 2 წელი. ვდაობდი იმ 20 წლიან პატიმრობას. გავიმართლე თავი, ყველა წარდგენილი ბრალით და გამანთავისუფლეს. ჩემს და არაკანონიერად დამჯელ პროკურორზე მე არასდროს არ მეთქვია, რომ იმის გამო, რომ მე დავისაჯე სარდალი დაისაჯა სხვა პირობები და დასაჯა პროკურორმა, არასდროს მე არ მომიღია. აღმოვაჩინე საქმეში 46 საიდუმლო დოკუმენტი გრიფით. მივწერე გომელაურს ციხიდან, რომ საქმეში, რომელსაც გრიფი არადევს, არის საიდუმლო დოკუმენტები, რომელიც ეხება ცხინვალის რეგიონს, კოდორის ხეობას და საზღვაო ძალებს. და ეს დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი არის 2007 წელს. პროკურორის რომელიც არანაირად შემხებლობაში არ არის ჩვენს ვითომ დანაშაულთან. რას გავს ეს, ხო? ანუ მიზანი მართლაც მოხდა ამის თქმით. თუ საქმესთან შემხებლობაში არ არის დოკუმენტი და საქმეში დევს, რომელსაც გრიფი ადევს, უბრალოდ არადევს და დოკუმენტები გრიფირებულია, რა უნდა საქმეში? ხო? ამის შესახებ, როცა მივწერე სუსის ხელმძღვანელობას, ბატონ გომელაო. ციხიდან. იმიტომ რომ როცა ციხეში მომიტანეს საქმე, საწამებო. ახალი დანაშაული უნდა ჩამედინა, ხო? ციხის დირექტორს უთხარი, წაიღე ბიბლიოთეკაშიო. მე უთხარი, ხوار გაგიჟდი დღეს. მივწერე გომელაურმა, მომწერა პასუხი, რომ დღესაც ეს დოკუმენტები საიდუმლოა, არ არსებობს მათი განსაიდუმლოება. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეს პროკურორზე ვერ აღზრავ, იმიტომ რომ ხანდაზმულია დანაშაულიო. ესე იგი, გასაგებია, კვალიფიკაცია მისცეს 320 მუხლის, რომლის ხანდაზმულობის ვადა არის 5 წელი, თუმცა მორალური უფლება აქვს პროკურორს, რომელმაც საიდუმლო ინფორმაცია გასცა გაახმაურა 2007 წელს. დღესაც თავდაცვის სამინისტროს ზედამხედველი პროკურორი იყოს, ან გენერალურ ინსპექციაში დაწინაურებულია დღეს. ამაზე არაერთი განცხადება დავწერე. სესიაშვილს, თავდაცვის მინისტრებს, კომპეტენტურ ორგანოებს. აღიარება მაქვს სუსიდან, რომ კი, დანაშაული ჩადენილია და პროკურატურა არ რეაგირებს. ანუ სამართალი არ არსებობს ამ ქვეყანაში ამის თქმით. სასაკუთრელია, სამართალი არის შერჩევითი, მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებისთვის და იმ მიზნის შესასრულებლად, რა მიზანსაც ემსახურება არა მარტო ეს თავრობა, არამედ მოყოლებული ძალიან დიდი ხნიდან ამ ქვეყანაში. და ეს სწორედ იყო აღნიშნული 92 წლის მერე. მინისტრები, ძალოვანი მინისტრები ასე და ასე ინიშნებოდნენ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები. მუხთარლი ჟურნალისტი აზერბაიჯანელი მოიპარეს საქართველოს. ფონტაზორის უფროსი შეცვალეს. ერთი ამბავი. ანტვერპენის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ აკრძალულიყო ჩემი ექსტრადირება საქართველოში. 30 იანვარს, 1 თებერვალს მე აღმოჩნდი გზანის ციხეში. კითხვა სწავ სასამართლოზეც, დღესაც, სხვაგანაც, როგორ პასუხი არ არის? ვის დასჯას ითხოვთ? აი ეს მიპასუხეთ და მე ვითხოვ გამოძიებას და დასჯას პროკურორის, რომელმაც უკანონოდ დასაჯა ადამიანები, გაასაიდუმლოა საიდუმლო დოკუმენტები, საჯარო გახადა და მას არ აქვს მორალური უფლება, სწორედ შეაფასონ, სწორი კვალიფიკაცია მისცენ, შოთაძე გადაყვა აი იმას, რომ ძაღლის ტყავს არხევს უწყებაში. ეხლაც არ გაქვთ იმედი, აი შეიცვალა ახალი პრემიერი მოვა. ეხლა გეტყვით ერთ რამეს. თავდაცვის მინისტრი ახალი მთავარი პროკურორი გვეყოლება. აქ ითქვა რამოდენიმე პრობლემა, რომელიც თავდაცვას გააჩნია. თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ გეტყვით, რომ არ არსებობს. თავდაცვის გეგმა, რომელსაც ამტკიცებს მთავარსარდალი, უშიშროების საბჭო ადგენს და გენშტაბის წარდგინები და რაღაცებს ფიქრობენ. ეს ფარატინა ქაღალდია. შეერაღებულ ძალებში ითქვა, არ არსებობს ავიაცია და არ არსებობს საზღვაო ძალები. როგორ შეიძლება საკუთარ შეერაღებულ ძალებს კონსტიტუციური უფლება წაართვა და თავდაცვის შესახებ კანონში მეცხრე პრიმა მუხლი შეიტანო და საზღვაო ძალები გააუქმო? ესე იგი, რას აკეთებ თქვენ, რომ შეერაღებულ ძალებს სუვერენულ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლებას უზღუდავთ? ზღვაზე. აი ეს არის პრობლემა. ზღვაც სუვერენული ტერიტორიაა საქართველოს. მე სამართლებში წერს ლელა ჩიქოვანი უკაცრავად რა. მინისტრის მოადგილე. ეს მაშინ იყო უშიშროების ადმინისტრაციის უფროსი. ეს არის მინისტრის მოადგილე. ეს არის ქალბატონი, რომელიც არის იზორიას პირველი მოადგილე და რომელიც დანაშაულებრივად პოლკოვნიკიდან გახდა გენერალ მაიორი და რომლის შვილიც მუშაობს სახელმწიფო უშიშროების სამსახურში. ეს არის სიცხვილი. ხო.
გასაგები. აი ეს არის მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემები. ეს ფართო პრობლემა და ეხლა ეს ფართო პრობლემა არ არის. ეს არის რა რითი დავიწყე უბრალოდ. მე ამას პერმანენტულად საუბრობდი. აუცილებელია პროკურატურაში მივიდე, დანაშაული ჩავიდინო, დავლეწო ვიღაცა და ამის მერე მე დიდი ტრაგედია მომივიდეს, მოუკვდე ან ოჯახი და დამენგრეს, მანქანა დაატაკონ და მერე დაიწყოს სახელმწიფო და სახელმწიფო უწყებამა გვერდში დგომა. აი სწორედ მაკითხვის დასმამ. ახლა კაცი გამოდივარ, ყვირი ვარ, ლაპარაკობ წერ. თავდაცვისა უშრობის კომიტეტში, იქ სოციალურ ქსელში, თავ დეპარტამენტში, ყველა მკარგად იცის ჩემი პრობლემა. აი ეს არის მიხვდით რამე და სხვა. მესმის, ხო და ეგ კითხვა მინდა დავსვა. საზოგადოება რატო არ არის სოლიდარული თქვენს მართა მე მინდა რომ თქვენი ისტორია მომიყვეთ. აი არის? როგორ არ არის? არა, ფართო საზოგადოება, აი ჩვენ როდესაც ხედავთ ფართო არის, ესე არის ხალხი ვინც არ მოსახლეობა უბრალოდ, თორე თქვენ თუ მინისტრებს გულისხმობთ ისინი? არა, მე გულისხმობ, როდესაც თქვენ აქციებს მართავთ, ხო ეს არ არის ფართო მასშტაბიანი. ევროვიზია აგერ უთხრეს ავღანეთში დაინვალიდებულ მეომარს დავით მახარეიშვილს. დაურეკა ჟურნალისტმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა და ეუბნება: შენი პრობლემისთვის არ გვცალია ევროვიზია გვა გასაშუქებელი პრობლემა საზოგადოებრივი აზრს ვიკმნის. დავით იბერია აშუქებს ხალხის პრობლემას. ერთი რამინდა გითხრათ რა, ჩვენ დღესაც საომარ მდგომარეობაში ვართ რა, ესე იგი როგორი საომარია, ალბათ კომედიური თეატრის განსახედველია. Tu sau mari vart da omshi tu vart ar unda viomot logikit unda viomot logikit logikit da qualaprit unda viomot ritats sheuzlebt ara vok sau mari khoda misvine mara chveni mtavroba me geunebit chven unikaluri kveqana vart chven sinagdeg ibrzis rogots mtavroba ise mteri mozinagdege tore tu purli kho tu Tu pulis kharjva arunda da sheuzveda da marto khelpasebzia gansazgrudi. Qeldaze yapi omi atsarmon. Partizanuli omi. Ar sheuzliat? Tavis droze iqo partizanuli omi. Mere tavis droze ki ara unda gamoetskhadebiat. Me svatashuris kodoris kheobas vitsavdi. Me ro davitsavi erti tqiis gareshi aigez da daudves rusebs. 2008-shi. Diakh. 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მინდა ერთი საყურადღებო ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. თავდაცვის სამინისტროში 2008 წლის მონაწილეების მიმართ, განსაკუთრებით რეზერვისტების მიმართ, გამოცემულია რამოდენიმე ათას პირზე ლაპარაკი, გამოცემული არის აქტები ბრძანებების სახით დავით კეზერაშვილის ხელმოწერით. სადაც ეს რამოდენიმე ღვაწმოსილი ადამიანი, რომლებიც წავიდნენ საბრძოლულად კონფლიქტის რეგიონში, აღიარებული არიან თვითდათხოვნით დათხოვნილები შეიარაღებული ძალებიდან, რაც ნიშნავს ფაქტიურად დეზერტირობას, რაც არის ისე სამართლის ქვემდებარე დანაშაული და ფაქტიურად მათ მინისტრის ჩათვლით ეს დანაშაული დაფარეს. მე ერთ-ერთი პირი, რომელიც ცნობილი არის აგარ ჩვენი ბიჭებისათვის, მალხაზ ფირაურმა ჩემი შეგონებით დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ორი ეტაპი, ანუ პირველი ინსტანცია და მეორე მოვიგეთ, ეხლა უზენაეს სასამართლოშია და ალბათ დამთავრდება ეს თავდაცვის სამინისტროს მარცხით და ბრძანებას შევცვლით ჩვენ. მაგრამ მე გული მწყდება იმ ბიჭების მიმართ, რომელთაც გონიათ, რომ მათ ისტორიაში არის ფაქტი დაფიქსირებული 2008 წლის აგვისტოს მონენებში საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის და ფაქტიურად არც იციან, რომ მათზე არის დეზერტირობის დამაფიქსირება. ანუ და ეს რობის ამოქმედება მათ წინააღმდეგ არ იციან, ხო? როცა დაჭირდებათ, მაშინ გამოიყენებენ. ეს გაკეთდა, მაგასაც ვიტყვი, იმ ქვენა გრძნობით, რომ 22 ლარის დანიშნვის მოთხოვნის საბრძოლი არ ქონოდათ ამ ბიჭებს. აი ამ რომ გაეჩერებია. ან დეზერტის არ ხო დანაშაულია საერთოდ. ვეტერანის სტატუსი მიცემ და ვეტერანის სტატუსი. რამდენი ვეტერანია საერთოდ? აი ოფიციალურად ტერიტორიული მთლიანობისათვის. ვეტერანის საქმეების სახელმწიფო სამსახურის ინფორმაციით 74000-ია. და ანუ 74000-ზე იღებს 14000 კი არ ომობდა, ანუ 74 აქ არის გათანაბრებულები, მარჩენა დაკარგულები. არა, აი 22 ლარს რამდენი იღებს მეთქი? 22% 20%
10%. Veterans, mughalate obriva, zurkši dana čarka, halhora, ta generaluri štabi zubrosi, kuhaus, kaci, romes, miša sa akašulis dros, nas deputate bi micev suhopne, nager kožerta bachmenas mimartuleva, orjata zvatli zomis dros, mem tschuenia, pirata tschuenia, sakartuloži, moji cebneva, kargi tabdacuc ministri, cajama taobaši, ta kargi gen štabi zubrosi, zdara izeti, ajak medlebi romieci, NATO medlebi, sadari, NATO same kavširi o centri, sadari, Ameriki selči, veu bune vidau, veki trebi, zez, kaci, verla parakos, NATO verla parakos, zik, kabili, piris aparati aruarga. Archins, nebismierma, tkuenma, pasuhism kebelova, sadet, saberzneti, NATO stavri kuekanada, otkijadis kacikua, sauganur misiaši, aranairi NATO stavri kuekanada, aravarta, ruasor mozdati kacikuitga, zigega, tkueni pasupe, tkueni horci, iapia. Ima saravina, simatle, tkat, ramdeni kartuele jaris kacia, ugea misiepsi, ormozdatam de jaris kacia, dahubulia, hutas zemeti, amputi rebulia, zogsheli, zogi dainuali debulia, da, uchamodian, uigaca, elcevida, uigaca, armomadgenlebi, selcele, tkuas, guasaulia, ragaca, liberalizat. Ცეს და რაღაცა იდიოტიზმზე. აი ამ ბიჭების ხარჯზე ხდება. იაფის საზარბაზნე ხორცათა გამხდარი და გამოყენებული და ვაჭრობა. ჩვენ ჯარისკაცების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და იმ ევროპამ კეთილი ინებოს და პატივისცემით მოიქცეს საქართველოს ხალხი. ბატონო, რაღაც თქვა, უნდა და ბატონიშო შეხმერეთ თქვენ და მე მინდა რომ თქვენი ამბავი მომიყვეთ, რატო გაგიშვეს. ლაბარაგი 22 ლარიო ისიც 20%-ს მიეცემაო, ყველას არ მიეცემაო. ეს არის ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივი ცნობილი ბრძანებულება 2012 წლის. ან როცა ის გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ან ბოლო პერიოდში უკვე. ამის შემდეგ მოვიდა საოცნებო მთავრობა. Თავის პარლამენტით, პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა ბატონი ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სხვათა შორის ეს საერთოდ მარტო საქართველოს შეიძლება იყოს. კაცი ომში, აი ისრაელის ქნესეთში მაგალითად, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი არა, საერთოდ პარლამენტარი უნდა იყოს ნაომარი. Მე ესე ვიცი. თავდაცვისა და უშევის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი არათუ ნაომარი, მეგონი ჯარშიც არაი ნაყოფი. ეს არის სირცხვილი. Ჩვენი შენი პარადოქსების ქვეყანა არის. Ჩვენი სირცხვილია, ქართული ხალხის სირცხვილია, რომ ესეთი ასეთი საოცრებები ხდება პარლამენტში. იმათმა ისინი პირდაპირ გეუბნებოდნენ, ხო, ნაცები, რომ თქვენი მტრები ვართო რა და ეგეთი 22 ლარი დისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ესენი ხო გეუბნებოდნენ, ჩვენი მეგობრები არიან ეს ოცნება. რატო 6 წელიწადი არ გაოქმეს და 6 წელი გეუბნებიან, გპირდებოდნენ რომ გააოქმენდნენ ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივ ბრძანებულებას. არ გაოქმეს. პასუხი რა, რატო არ ვაუქმებთ? აი, უნამუსოები არიან. როგორ არ მიგითხავს გასო, უნამუსოები მუშაობთ. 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 მე მინდა ერთი თქვა რა. ერთი მინდა დავთვალოთ მიმართო აი ამ უსინდისო პარლამენტარებს, უსინდისო მთავრობის წევრებს. Am სრულიად სამარცხინო ისტებლიშმენტს, აი ზემოთ ელიტარებს, რომლებიც მოდიან 27 სექტემბერს, ყოველ 27 სექტემბერს მოდიან და ნიანგის ცრემლებით ტირიან, გვირგვინს მოიტანენ და დადებენ უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გვირთა მოიტანსა. წელს 27 სექტემბერს ჩვენ ვეტერანებმა გადავწყვიტეთ რა, და ეს რო იცოდეთ. არ იქნება მიღებული კანონი, ვეტერანების საერთო კანონი, რომელიც დაგვირდით ჩვენი შიმშილობის შემდეგ. 27 სექტემბერს და თქვენი ფეხი არ ეკნება გმირთა მოედანზე. არც გვირგვინებსაც ვერ მოიდათ. იმიტომ რომ თქვენ ხართ სამარცხინო ხალხი. თქვენ მოდიხართ ჩვენი დაღუპული ბიჭებისა მემორიალზე და 6 წელიწადია. მე ნაცებზე აღვლა ისინი საერთოდ იმაზე ლაპარაკი აღარ მიზე წავიდნენ. თქვენ ხო 6 წელი ხართ უკვე აქ და აგაიკეთებიათ ვეტერანებისთვის. გარდა იმისა რომ ამერიკელების დაჟინებული მოთხოვნით დაღუპულ ბიჭებს 1000 ლარიანი პენსიები დაუნიშნეთ. ამერიკელების მოთხოვნით ესეც. და ჩვენ ცოცხლებზე ვერ გადახვედით. და 22 ლარზე დაგტოვეთ. აი ესეთი უნამუსო ხალხი რახან ხართ? 27 სექტემბერს თქვენი ფეხი არ ეკნება გმირთა მოედანზე. სანამ არ მიიღებთ კანონს, ვეტერანების საერთო კანონს.
ისე პატარათი დამატება მინდოდა აი 2008-დან დაკავშირებით ამ ბიჭებთან დაკავშირებით. ი დარწმუნებული ვარ, აი დარწმუნებული ვარ ამერიკელების რო არ ეშინოდეთ, ამეებსაც დაიჭერდნენ როგორც ჩვენ გავუკეთეს. და და 100%-იანი დარწმუნებული ვარ, მაგრამ თქვენ ისეთ ამბებს ყვებით, რომ გამორიცხული არაფერი არ არის. ერთი წამი. ზღვაში ჩააგდეს. ერთი წამი, კი ბატონო. იმიტომ რომ კოდორი რატო დაგაგდეს? თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, რატო გაგიშვეს შეარაღებული ძალები? 2011-დან მიმსახურე სამხედროში, ნაწილში, მეორე საარტილერიო ბრიგადაში. 2015-ში გამონთავისუფლეს, ამიყვანეს სამხედრო პოლიციას. მოტივი რა იყო? მოტივი 55 მუხლი. ანუ ეს რას იფალს? იგი მოწევა რა, პლანის. პლანი მოწევთ, ხო. პლანის მოწევა. რომელმაც ქუთაისმა ვერ დამი. და მე რამდენიმე წლის მერე ლეგალიზაციაზე მთელი მიტინგები მოწევა. არა, არა, ქუთაისმა შეიძლება არის რაღაცა და გადააგზავნეს თბილისში და სანამ პასუხი ჩამოვიდოდა, მე ჩაურევდი, სახურობდი რა, გავაგზელე რა, შეერაგულ ძალებში, სამსახურიდან რო ჩამოვიდა, პასუხი ჩამოვიდა დადებითი. არ მომაწერე ხალხი და გადავწყდე წავედი ეს ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. და გადავიმოწმე რა თავი და სუფთავა რა არანაირი რამე არ დამიწ და ამის ჩვენებით მაინც გამომიშვეს რა სამსახურიდან, ო ესე იგი რადგან პირველი ის იყო რა გვია ანუ ექსპერტის ბიუროს არებდნენ სამხარაულის ბიუროს, ხო, რადგან პირველი ესე იგი ჩანდა თუ რაღაც არ ჩანდა და იმის თაობას გამომიშვეს, მე ლევან სამხარაულის საბუთი მოვიდანე და ჩაოლებლად სასამართლო მოვიგე, რასაც ვიგე ოფიციალურად რო მოვიგე სასამართლო, სასამართლოს საბუთი მაგ რა ჩაოლებლად რო შეეწდეს პაიკიძეზე რა 55 მუხლი, მე ამ სასამ მართლოს მე მოვითხოვე აღდგენა რა ჩაულებრივად რომ მივიტანე თავდაცვის გავაგზავნე და უთხარი რის თაობაზე თქვენ მე მეტავებოდით, მე ვარ მართალი ა გამომიტანე სასამართლო, არავითარ შემთხვევაში არ ამაღდგინენ და გადის რა წლები, რასაც 2015-დან გამოსულა და თქვენი ოჯახი შემოსავლე ეს იყო, ან თქვენი შემოსავლე და პენსიონერი მომ და პენსიონერი მომ და მე ვიყავი ყველაფერი საახლე შვილები ორი შვილი ვქონდა ბანკი და ყველაფერი რა, რასაც ყველა რას ჭირს რა დღემდე ცხოვრებაში ბანკი ჭირს და ბანკი თუ არა და მე სახლიდან გამოვდება, გაყიდო და რა ყველაფერი ხდებოდა. მე 2018-ში კარგი რა, არ ამაღდგინენ, არ ამაღდგინენ, მაგრამ სანამ გამომიშვებდნენ 2015-ში სამთვის უკან საავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა. და ახლა ვეკითხები რა მაგ რა მომივიდათ რა ავტო საგზაო შემთხვევა მომივიდა რა, ავარია მომივიდა და ჩაულებლად არავის არაფერი არ უთქვია სამსახურში, არც საყვედური გამოუცხადებიან ჩემთვის რომ ან დაუშვათ თქვენ თქვენ კაპრელ ბაიგიძე და არ გვიდ ეს საქმე და თქვენ დაჯარიმებული ხარ დაუშვათ ან საყვედური გეკუთნის ან რამე, არაფერი ჩაულებლად გაგრას გამომაგდნენ ჯარ და 2018-ში მეუბნებიან 34332 ლარი გაგ თეთრი გაგ გვალიოს საიდან თუ დანაშაული მქონდა სიბალი გამ სახელმწიფოს, ხო, ეს თუ დაუშვათ მე დამნაშავები ხავი სიტყვაზე ყველა სამხედრო პირი ვარ, ხო, დამნაშავე თუ ადამიანია ელემენტარულად საყვედურს აძლევ, ხო, პიროვნებას საყვედურს თან თანხას არ გადაიხდით და დაგიჭერა კომპენსაცია და კომპენსაცია რა არის, უნდა გავყიდო საგარდა უნდა მიუტანო მაშინ ყველაფერი იქით თუ რა უკნა არ ვიცი ანუ მე ვიცნობ მის საქმეს და სამხედრო ომბუდსმენი თამარ გაბიანი, აი აქედან ვიტყვი. არა, აი მე გეტყვით ამ წუთას, მე მყავდა მიყვანილი და დაწენილი აქ მას. ანუ რა ხდება, ეს არის კომიკური შემთხვევა, როდესაც იგრძნო თავდაცვის სამინისტრომ მას მოუწევს კომპენსაციის გადახდა, იმიტომ რომ უსამართლოდ გააგდო კაცი, მან გამოიგონა მოჩხრიკა მოტივი 3 წლის წინანდელი და მოერია მოქალაქეს, იმიტომ რომ თვითონ სამინისტროა და ამის რესურსია აქ. და დაატოვებია ის თანხა, რაც უნდა მიეცა მისთვის კომპენსაციაში. აი ეს არის ბატონი ლევანი ზორია და სამხედრო ომბუდსმენი, რომელსაც აქვს ტრიბუნა სახალხო დამცველის, არასდროს არ გამოყენებულა არცერთი ვეტერანის და არცერთი სამხედრო უფლების დასაცავად. აი ანალოგიური შემთხვევა არის ყური სიტუაცია, დაამთავროს და მე ვცხენ ბატონო. ეს მაინტერესებს იცი ერთი, რომ კარგი ეს სასამართლო მოვიგე, ხო, ოფიცერო. ეს სასამართლოს ზალა აქვს, ხო, საბუთი მაქვს. ნუ წესი უნდა კონდეს, ხო, წესი უნდა კონდეს, რა არის, უნდა იყოს გამთავარია და რო ვეკითხები, რომ რატომ არ ნიშნავთ რა? თქვენ ის გასაგებია რა პასუხობენ? პრეცედენტი არ არსებობს უდეთ ვერ გემიგი, აი პრეცედენტი. ვისი პრეცედენტი რომ აღადგინოს სამსახურში? სასამართლოს გადაწყვეტილება რომ აღასრულნა, ეს არ შეიძლება. პრეცედენტი, იგი ერთ-ერთი ჯარისკაცი გვყავს. აი ეს ვინ გითხრათ კონკრეტულად? ყო ვისაც ამდე შეგდო სასამართლო კინაც შეეკითხო, თვითონ პირადად რო შეეკითხო პიროვნებას. ხო, მაგრამ სასამართლომ ხო აღადგინა სამსახურში? აღადგინა, მაგრამ სასამართლოს მერე მიდის დღესაც, რასაც გვიო, იმაში მაქვს სააპელაციო სასამართლოში მაგ გაგზავნილი საბუთი რა, სულ წო აგებ რა.
მივდიორ დევიზები რა ეს სამართლების ყველა ტენკალა ხო მე არ მეგონა თუ კიდე რამე გამიკვირდებოდა მაგრამ ამანაც გამოგვიდა ბატონო თქვენ გინდათ რაღაც თქვენ დასვით შეკითხვა რატო კამერისკენ თუ შეიძლება დიახ თქვენ დასვით შეკითხვა რატო აკეთებს ამას დღევანდელი მთავრობა იმიტომ აკეთებს რომ გრძელდება ქართველი ხალხის დაუძინებელი მტრის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ექვსი წელი. ვიცი რა არის, ხო გააგდო მანაც ხალხი თავდაცვის სამინისტრო და როცა მობრძანდა პრეზიდენტად. რა აგენმა არ გაუშვეს, ახალი წელი მინისტრმა იზორიამ 2500 კაცს არ მოგვილოცა ახალი წელი სამსახურიდან გაგდებით, მათ შორის მეც ვარ ორი სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი. ჩემი ციგნებით შეერაღებულ ძალებში დღესაც აი ამ წუთშიც მიდის მეცადინეობა მესამე სამხედრო სახელმძღვანელო გამზადებული მქონდა გამოსაცემად როდესაც მირაკაფს უფროსი მივლინებაში მყოფს და მეუბნება რომ თქვენ განთავისუფლებული ხართ სამსახურიდან ორი დღის უკან ყოფილ ხართ და ეხლა გაგაგებიო რატო ხარ განთავისუფლებულიო მიზეზი არის რა ქვია სტანდარტული შტატების შემცირება სინამდვილეში არავითარი შტატი არაა შემცირებული საგანი რომელსაც ვასწავლიდი კვლავის სწავლება და მას ასწავლის უდიპლომო სპეციალისტი აბა პიროვნულად თქვენთან ქონდათ რამე პრობლემა რო დაზოგილიყო თანხები პატივცემულო რო იზორიას ჩიქოვანს და ყველა სამათ ვეტერანების მტრებს ჰქონდეთ დიდი ხელფასები, დიდი პრემიები და სახელფასო დანამატები. აი ამიტომ ხდება. და არ მწავდება კიდევ ორი დღის უკან დამირეკა თანამდებობის პირმა, რომელიც თავდაცვის სამეცო სისტემაში მუშაობს და სამხედრო მომსამსახურია, მუქარით შეურაცხობი და ფიზიკური ანგარიშორებით. რო თურმე როგორ გავბედე მე და უჩივიჩივნე და გავასაჩივრე ესე იგი გასაგებია კარგი და ბოლოს მე მინდა მამუკას ვკითხო უფლება დამცავს მოკლედ რო თქვა მამუკა რა არის ამ ადამიანების რატო ეცევა სახელმწიფო ამ ადამიანებს ასე კი ჩვენ სოციუმის რამოდენიმე ჯგუფთან გვქონდა იბერია განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა როგორც უფლება დამცემა რომ ასეთ კარგად ასეთ საკეთებს და ძალიან მოკლედ ვიტყვი ვეტერანების შემთხვევაში ჩვენ აქ ყველა მისაუბრა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი რაზე ჩვენი ორგანიზაციას მუშაობს და მასთან ერთად კიდე უფრო მეც გავაკეთებთ ვაკეთებთ და კიდე მეც გავაკეთებთ ეს არის საკანონმდებლო ხარვეზებია პრობლემები ვეტერანებში ასევე ხარვეზი არის თითეულის სამართალ მართლმსაჯულების მიმართულებით ასევე ხარვეზი არის სოციალური მათი დაცვა და მე ვფიქრობ რომ ვეტერანების პრობლემა სახელმწიფო ნომერ პირველ პრობლემათა სიაში უნდა ჩასვას ახალმა პრემიერმა განსაკუთრებით ამ ხალხის პრობლემები დროულად უნდა იყოს მოხერხებული მადლობა თქვენ ყველას დიდი მადლობა უნდა დავამთავრო იმიტომ რომ შეიძლება გავითიშოთ მე დღეს აქ ძალიან ემოციური იყო აი ნახე მამაკაცი რომელსაც შემლები მოსტიოდა და საერთოდ ძალიან ძიმე ამ ისტორიების მოსმენა ამბების მოსმენა ალბათ მალე უნდა ვიცხოვროთ ეს სახელმწიფოში სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული და დაცული იქნება ვეტერანების უფლებაც რადგან სწორედ ამ ადამიანებზე დგას ქართული სახელმწიფო და ჩვენ თუ გვინდა შემდეგი გამარჯვებები მოკლედ ეს იყო იქ ზონა მე ვანუარ პავლიაშვილი ერთმანეთს შეხვდებით და სხვა მას გაცემაში ინტერვიუ ვანჩკასთან ნახვამდის